Destrucția მედებებთან ბრძოლის გამძაფრების paralelurat, მთავრობა, რომელიც ვერ იჯერებდა, რომ რუსეთს მეზობელი ქვეყნების განზრახვა აქვს, დღეს აგრესიული საგარეო პოლიტიკის გატარებას კვირდება. Კონკრეტულად, რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავს ხელისუფლება ამ თემაზე სახელმწიფო მინისტრს ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხებში, ალექსი პეტრიაშვილს ვესაუბრებით. ბატონო ალექსი, თუ გესმით ჩემი? Გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მიიღებთ მონაწილეობას თეორემაში. Და პირველი კითხვა, როგორ ფიქრობთ, დაიჯერეს ბიძინა ივანიშვილმა და ირაკლი ღარიბაშვილმა, რომ რუსეთი კონსტრუქციულ ნაბიჯებს დესტრუქციულად პასუხობს? Დიდხანს ვერ იჯერებდნენ, გახსოვთ ალბათ. Მე მოგახსენებ ჩვენი ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, რომელიც მიმართული იყო ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს რეგიონში სტაბილურობის გამტკიცებისკენ და ვითარების ნორმალიზებისკენ. Სწორედ ამ მიზნით იქნა მიღებული გადაწყვეტილება სპეციალური წარმომადგენლის დანიშნვის თაობაზე. Ამ დამატებითი არხის გაჩენამ და შექმნამ შესაძლებლობა მოგცა, რომ ის საკითხები, რომელიც შეიძლებოდა სწრაფად გადაწყვეტილიყო, გადაწყდა და დღეს ქართული პროდუქცია შედის რუსულ ბაზარზე საკმაოდ მოცულობითაც, რამდენად მნიშვნელოვანია და რა გარემოებებით შეიძლება იყოს ეს შემდგომში დატვირთული, ეს კიდევ ცალკე საუბრის თემა, მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ პერიოდში ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა, რომ მიუხედავად მთელი რიგი პროვოკაციებისა, მიუხედავად მთელი რიგი გამოწვევებისა, საქართველოს ხელისუფლებამ, დღევანდელმა ხელისუფლებამ დააგვირგვინა ის მოლაპარაკების პროცესი, რომელიც დაწყებული იყო მანამდე ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით, და დღეს რეალურად საქართველოს აქვს უმნიშვნელოვანესი ისტორიული შეთანხმება ევროკავშირთან, ასოცირების შეთანხმება და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ამასთანავე საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან წარმატებულად ნატოს სამიტზე შეძლო გაძლიერებული თანამშრომლობის პაკეტის მიღება. Ეს ძალიან სერიოზული მიღწევებია და ამ მიღწევების რეალიზებისთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა. ჩვენ ყველა ჩვენს მოქმედებას რუსეთთან მიმართებაში, ესე ვთქვათ, ინტეგრაციული პროცესების თვალსაზრისით, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასა და სუვერენიტეტის აღდგენის თაობაზე ძალიან სერიოზულ და მჭიდრო კომუნიკაციაში ვიყავით, ვართ და მომავალშიც ვიქნებით საერთაშორისო პარტნიორებთან, რომლებიც ყოველთვის მოგვიწოდებდნენ და ყოველთვის ძალიან პოზიტიურად აღიქვამდნენ ჩვენს მცდელობებს რეგიონში ვითარების ესკალაციის აცილების მიმართულებით. რომელი საერთაშორისო ჩვენი რომელი საერთაშორისო პარტნიორი მოგუწოდებდა მაგალითად მთავრობის ხელმძღვანელს, თქვენი გუნდის ხელმძღვანელს, არ დაეჯერებინა ის, რომ კონსტრუქციული ნაბიჯების პასუხად რუსეთ შეიძლება დესტრუქციული ნაბიჯები გადაედგა? Აქ, ასე ვთქვათ, ცოტა იუმორით თუ შევხედავთ, ვისაც შეიძლება გაგვატარეთ, შემიძლია მოვიშველიო, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომელი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მოუწონებდნენ და უაღრესად დადებითად აფასებდნენ საქართველოს ხელისუფლების ქმედებას იმავე რუსეთთან მიმართებაში. Ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, ეს არის გერმანიის მთავრობის კანცლერი, ეს არის საფრანგეთის პრეზიდენტი, ეს არის ევროკავშირის ხელმძღვანელობა, ეს არის ნატოს ხელმძღვანელობა და ყველა ჩვენი იმ დროს, როდესაც ხომ არ ფიქრობთ, რომ იმ დროს, როდესაც მსოფლიოს ამდენი პრობლემა აქვს, თქვათ, არის ისლამური სახელმწიფო საფრთხე, არის რუსეთის რევიზიონისტული პოლიტიკა უკრაინაში, ცალკე ირანი, ცალკე ძალიან ესეთი დუხს, ხო, შეიძლება ითქვას მსოფლიო და თქვათ, ამდენი პრობლემა აქვს დასავლეთს ამ შემთხვევაში, ამდენ პრობლემასთან არის გასამკლავებელი. Რატომ არ შეიძლება აწყობდეს ამ შემთხვევაში თუნდაც ჩვენს პარტნიორს ამერიკის შეერთებულ შტატებს ან გერმანიას განსაკუთრებით, რომ საქართველოს ჩუმად იყოს რუსეთის თემასთან დაკავშირებით და აღარ აწუხებდეს ცოტა ხანი მაინც? Ანუ ეს ჩვენი ინტერესების დაცვა გამოდის თუ ჩვენი პარტნიორების ამ შემთხვევაში, რომელთაც უამრავი თავის ტკივილი აქვთ და საქართველოს სახით თავის ტკივილი აღარ სურთ? Მე შეგახსენებთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გამოსვლას სამი ძირითადი მომენტი გამოყო,
სამი ძირითადი საფრთხე და სახელა. Პირველი იყო ებოლას ვირუსი, მეორე იყო რუსეთიდან მომავალი საფრთხე, მესამე იყო ისლამური სახელმწიფოს, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოდან მომავალი საფრთხე. Მე მგონი ეს კაფიოთ მეტყველებს ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობის დამოკიდებულებაზე. Საქართველოსთან მიმართებაში მართლაც რომ რეალურად საერთაშორისო პარტნიორებს ჰქონდათ განცდა იმისა, ისევე როგორც მოლდოვასთან მიმართებაშიც აქვთ დღესაც მოლდოვასთან და საქართველოსთან მიმართებაში, რომ რუსეთი ყველა ტიპის აგრესიულ გამომწვევ ქმედებაზე არის მზად. Შესაბამისად, მათ ინტერესებში, ისევე როგორც ჩვენს ინტერესებში, უფრო მეტად შედიოდა ისეთი უმნიშვნელოვანესი შეთანხმებების გაფორმება, როგორიც არის ასოცირების შეთანხმება და თავისუფალი ვაჭრობა, გაძლიერებული თანამშრომლობის პაკეტი ნატოს მიმართულებით და საქართველოში კიდევ ერთხელ ვიმეორებ ესკალაციის თავიდან აცილება. Კი ბატონო, და სწორედ ამაზე მინდა გკითხოთ, ობამამ დაასახელა ნამდვილად რუსეთი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი თავის ტკივილი, ებოლაზე ის გააკრიტიკეს კიდეც. შეგახსენებთ, რომ ისლამურ სახელმწიფოზე წინ დააყენა ეს საკითხი. Კი, თუმცა ებოლაზე უკან და ამის გამო ის კრიტიკის ქარცეცხლში მოექცა კიდეც, იმიტომ რომ გაზვიადებულად მიიჩნიეს ებოლა საფრთხე, მაგრამ ამაზე ჩვენ ახლა არ ვიმსჯელოთ. ვისაუბროთ ისე ქართული ოცნების წინასარჩევნო დაპირებაზე, რომელიც გულისხმობდა იმას, რომ საქართველო აღარ უნდა ყოფილიყო დახეთქილების საგანი დასავლეთსა და რუსეთს შორის. ხო არ ფიქრობთ, რომ აი ზუსტად როდესაც რუსეთს ახსენენ, ობამა და რუსეთი ახსენეთ, ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს დაპირება, ეს წინასაარჩევნო დაპირება შესრულდა და აი ბოლო შეხვედრაც კერის და ლავროვის ადასტურებს იმას, რომ უთანხმოებათა საკითხებს შორის, თქო, აი რუსეთმა და შეერთებულმა შტატებმა მოილაპარაკეს იმაზე, რომ ისინი ითანამშრომლებენ გლობალური საფრთხეების, მაგალითად ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ, მაგრამ უთანხმოება დარჩება უკრაინა. 2012 წლის ბოლომდე, როდესაც აი მიუნხენის კონფერენციაში ბოლოჯერ ბაიდენმა ახსენა საქართველო როგორც უთანხმოების საგანი დასავლეთსა და რუსეთს შორის, საქართველო აღარავის აღარ უხსენებია უთანხმოების საგნად. როგორ ფიქრობთ, ეს ხომ არ არის პრობლემა, როდესაც საქართველო გაქრა აი ამ უთანხმოების საგანთან ნუსხიდან დასავლეთსა და რუსეთს შორის? ხომ არ ნანობთ, რომ ოდესღაც ასეთი პირობა დადო თქვენმა გუნდმა? ქალბატონო თამარ, მე შეგახსენებთ სულ რამდენიმე კვირის უკან ნატოს სამიტზე მიღებულ დეკლარაციას, სადაც ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი მოუწოდებს რუსეთს გაიყვანოს საკუთარი შეიარაღებული ძალები ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან. ეს პირველად მოხდა ნატოს დეკლარაციებში და ასევე უკან წაიღოს საკუთარი არაკანონიერი გადაწყვეტილება აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის აღიარების თაობაზე. საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების და პოლიტიკური კოალიციის ქართული ოცნების მიზანს ნამდვილად წარმოადგენს, რომ საქართველო არ იყოს რეალურად მსოფლიოს სახელმწიფოს, ამერიკის შეერთებული შტატების დასავლური სამყაროს, ეგრეთ წოდებული დემოკრატიული სამყაროსა და რუსეთის ხელისუფლებას შორის საქართველო კონკრეტულად დაპირისპირების საგანი. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, არ ვიცი თქვენს გადაცემაში თუ განმიმარტავს ეს ადრე, რომ ეს არ ნიშნავს არამც და არამც საქართველოს დღის წესრიგიდან ამოღებას საქართველოს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შეხვედრების დროს. საქართველოს თემა ყოველთვის ძალიან მაღლა დგას. მაშინ რატომ არ გაიჟღერა ლავროვის და კერის შეხვედრის შემდეგ? ან მანამდე უამრავი შეხვედრა შედგა, უკრაინას ხშირად ახსენებენ, საქართველოს აღარ. რატო? უკრაინის საკითხი, შევთანხმდეთ, რომ ჩვენს და არ მინდა ამ სიტყვის ამ შემთხვევაში ხმარება, მაგრამ ჩვენი ქვეყნის და მოქალაქეების და საბედნიეროდ დღეს ჩვენთან საქართველოში ამ ეტაპზე პირდაპირ ღია სამხედრო აგრესია რუსეთის მხრიდან მოქმედება, სამხედრო საბრძოლო მოქმედება, და ან კონკრეტო უფრო ზუსტად ის რაც ხდება სამხრეთ აღმოსავლეთ უკრაინაში არ ხდება. იქ იყო ძალიან სერიოზული ცეცხლი. ჩასაქრობი ეს ცეცხლი არ ჩამქრალა, სამწუხაროდ კონკრეტულ შედეგებს ვერ აღწევენ და
არავისთვის გასაკვირი არ არის, რომ მთელი კონცენტრაცია ამ შემთხვევაში მოხდა უკრაინის მიმართულებით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველო დღის წესრიგიდან არასდროს არ ამოღებულა, ამის ყველაზე ნათელი დადასტურება არის საქართველოს, მოლდოვის და უკრაინის ხელმძღვანელებთან ერთად ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა, საქართველოსთან მიმართებაში ევროკავშირის მხრიდან გაძლიერებული თანამშრომლობის და კონკრეტულად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება და მხარდაჭერა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მხრიდან უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილების მიღება საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე და არა ერთი განცხადება შეიძლება მოვიყვანოთ იმავე ნატოს გენერალური მდივნის, ასევე სხვა უმაღლესი დონის ხელმძღვანელი პირები, სადაც საქართველო ზუსტად მოხსენიებულია როგორც რუსეთის ერთ-ერთი სამიზნე და რა საერთაშორისო თანამეგობრობა. ანუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს არ არის იმ დაწყევლილი 9 წლის ინერცია და ეს არის თქვენი ხელისუფლების დამსახურება, რომ ჯერ კიდევ საქართველო ფიგურირებს აი ამ რაღაცა საერთაშორისო დღის წესრიგში. იმიტომ რომ თქვენი ოპონენტები ამას ამბობენ ხშირად. Nu დაწყევლით ხალბატონო თამარ იმ ხელისუფლებას ჰქონდა თავისი კონკრეტული წარმატებების და ძალიან სერიოზული ჩავარდნების მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით ჩვენი ხელისუფლების პირობებში შეიძლება მომავალ ხელისუფლებებს კიდე უფრო კარგად გამოუვიდეთ ეს და ჩვენ მივახციეთ იმ მიზანს რომ საქართველოს რეალურად თავიდან ავაცილეთ ამ ორი წლის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში ვითარების ესკალაცია ყოველდღიურად ყოველკვირეულად ჩვენი მოქალაქეების გატაცება ხდებოდა საქართველოს კონტროლირებ დღევანდელ დღეს ამ წამს როდესაც ჩვენ საუბრობთ ეს არ ხდება მეგეუნებით ამ ორი წლის განმავლობაში და სულ რამდენიმე დღის წინ ქონდა ასეთ ფაქტს ნამდვილად ადგილი წმინდა 21 საუკუნის მეკობრეების საუკეთესო ტრადიციებში ხდება ჩვენი მოქალაქეების გატაცება. ძალიან რთულია ასეთ შემთხვევაში მართლაც ემოციების შეკავება და მოთოკვა, მაგრამ ცივი გონებით ნამდვილად ჩვენ ვცდილობთ ძალიან თანმიმდევრული ვიყოთ, არ წამოვეგოთ ამ პროვოკაციებს და მივახციოთ ჩვენ საწადელ შედეგს. Am უმძიმეს პირობებში თავდაცვის უნარიანობის ამაღლება, საერთაშორისო თანამეგობრობის მაქსიმალური კონსოლიდაცია და შეძლების და გვარად მაქსიმალურად ძელვადიანად რათა ჩვენ შევძლოთ ქვეყანაში ვითარების სტაბილიზირება, გაუმჯობესება ეკონომიკური მდგომარეობის თავიდან უნდა ავიცილოთ ჩვენს ქვეყანაში ვითარების ესკალაცია და ღმერთმა გვაშეროს სამხედრო კონფრონტაცია. ვერავის შეგედავებათ იმაში, რომ უკიდურესად მნიშვნელოვანია ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლება. ამ მხრივ ძალიან პოზიტიური გზავნილი იყო თქვენი უშუალო თანაგუნდელის, თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერის, ირაკლი ალასანიას განცხადებები ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც მან საჰაერო თავდაცვის გაძლიერება მოითხოვა ამერიკის დახმარებით. რამდენად ერთიანია მთავრობა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მაშინ მახსოვს ირაკლი ალასანია თავდასხმების ობიექტი გახდა თავისივე თანაგუნდელების მხრიდან. რამდენად ერთიანია მთავრობა ამ თვალსაზრისით და თუ ერთიანია, მაშინ რატომ დაესხნენ თავს ირაკლი ალასანიას? ძალიან ზაფსიუჟეტიან სცენარს ხატავს ხალბატონ თამარ. თავდასხმები ძალიან მძაფრად ნათქვამია. Ну, პოლიტიკაში თავდასხმა ეხა არ ნიშნავს იმით. ბატონო, კი, გასაგებია რა თქმა უნდა, უბრალოდ. კვერცხებით თავდასხმა. ნამდვილად სიტყვიერი თავდასხმები ესე ვთქვა თქვენი შეფასებით, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე არის სრული ერთსულოვნება საქართველოს ხელისუფლების ყველა შტოში. ნამდვილად ამ მიმართულებით მიმდინარეობს ძალიან სერიოზული, ძალიან ინტენსიური მუშაობა საქართველოს ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება, საკანონმდებლო ხელისუფლება ყველა ერთსულოვნად ხარს უჭერს, რომ რაც შეიძლება სწრაფად განხორციელდეს ნატოს შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარება საქართველოში და მიმართულებით ეხლაც ამ წუთას, როდესაც ჩვენ საუბრობთ, მიმდინარეობს კონკრეტულად
კონსულტაციები და გაგრძელდება უახლოეს პერიოდში, რათა ძალიან მალე ჩვენ ვიხილოთ რეალურად იმ გადაწყვეტილების რეალიზება, რომელიც მოხდა ნატოს უელსის სამიზე. Შესაბამისად, ეს ვერ იქნება ცალკე აღებული თავისუფალი დემოკრატების, ან ჩემი თანაგუნდელის, ჩემი მეგობრის და საქართველოს თავდაცვის მინისტრის ბატონ ირაკლი ალასანიას ამ შემთხვევაში ექსკლუზივი. ის ძალიან კარგად აკეთებს თავის საქმეს, ნამდვილად მას აქვს სრული მხარდაჭერა საქართველოს ხელისუფლების, საქართველოს პრემიერ-მინისტრის, მას აქვს სრული მხარდაჭერა საქართველოს საკანონმდებლო ხელისუფლების მხრიდან, ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში ერთსულოვანი ვართ, მე მგონი მე და თქვენც ერთსულოვანი ვართ, რომ საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლება ნამდვილად საუცილებელია. უშიშროების შემდეგი კითხვა, უშიშროების საბჭოს მდივანმა გენერალმა იმერლიშვილმა ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ რუსეთი და ნატო თავსებადია. რუსეთმა თუ იცის, რომ ნატო მასთან თავსებადია, ან ნატო უელსის სამიტი საწინააღმდეგოს ამტკიცებს? პირველად 22 წლის განმავლობაში რუსეთი როგორც საფრთხე ისე დაიხატა, ჟარგონი რომ ვიხადო, ვიხმარო ნატოს უსაფრთხოების კონცეფციაში. რამდენ რას გულისხმობდა ხალბატონი ირინა, ხომ არ მეტყვით, მე მეტყვით. Თქვენც ესე იქნება ხალბატონო თამარ, რომ ხალბატონ ირინას დაუსვათ უშუალოდ ეს შეკითხვა? მე უშიშროების საბჭოს წევრი თქვენ თუ ხართ? Მე არ გახლავართ უშიშროების საბჭოს წევრი, მაგრამ მე შემიძლია მოგახსენოთ, რომ მე ძალიან დიდი ხანია ვამტკიცებდი და ძალიან მოხარული ვარ იმის დასკვნის მოსმენით, თუმცა მხოლოდ დასკვნა არ არის ჩემთვის საკმარისი, რომ რეალურად დანახული იქნა რუსეთი როგორც მართლაც საფრთხე დემოკრატიული თანამეგობრობისთვის და ეს გაკეთდა ისეთი მაღალი თანამდებობიდან, როგორიც იყო ნატოს წინა გენერალური მდივანი, როგორიც არის ნატოს ახალი მოქმედი გენერალური მდივანი და ცალკეული უმაღლესი დონის პირები დემოკრატიულ თანამეგობრობაში. ძალიან თქვენ ალექსი პეტრიაშვილი არ მიიჩნევთ, რომ რუსეთი და ნატო ყოველ შემთხვევაში ეხლა და უახლოეს მომავალში შეიძლება თავსებადი ამოცანები იყოს საქართველოსთვის? Თუ გინდათ თქვენ ამ დასკვნით რომ თქვათ, რომ რიგითი პეტრიაშვილის და გენერალ იმერლიშვილის პოზიციები ამ შემთხვევაში განსხვავდება, კი ბატონო, თუ მაკეთკენ მიყავთ, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ მე არ ვიცი რა კონტექსტში ახსენა ქალბატონმა ირინამ ეს ფრაზა. ამდენად უფრო სიღრმისეულ მსჯელობაში თქვენთან ამ საკითხში მე ვერ შემოვა, თუმცა მე ჩემ პოზიციას ვადასტურებ ნამდვილად, რომ რუსეთი არამხოლოდ ნატოსთან, არამედ საერთაშორისო დემოკრატიულ თანამეგობრობასთან ვერანაირად თავსებადი ვერ იქნება, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ის რაღაცა შუა საუკუნეობრივი პოლიტიკის გატარებით ცდილობს, ესე ვთქვათ, ერთი კაცის შოუ დადგას ნამდვილად და რაღაცა ესე ვთქვათ ნიუ-იორკის გენგების პრინციპით ამტკიცოს, რომ ის ამ სიბტყეში არის ყველაზე ძლიერი და მას ეკუთვნის ერთპიროვნულად ექსკლუზიურად მართველობა. კი ბატონო, სულ ორი კითხვა მინდა დაგისვათ, მე ვიცი რომ ცოტა დრო გაქვთ და გაგათავისუფლებთ. კარასინაბაშიძის ფორმატში რუსეთთან პირდაპირ საუბარს როდემდე აპირებთ? ხომ არ ფიქრობთ, რომ შიხში შევიდა ეს პროცესი? მე ვიცი რომ თქვენ რაღაცა ესეთი ორიგინალური აზრი გაქვთ ამასთან დაკავშირებით, მთავრობის პოზიციის გათვალისწინებით ორიგინალური. მე შემიძლია გითხრათ, რომ რეალურად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სურა ბაბაშიძის და სტატ სეკრეტარ კარასინის შეხვედრებმა კონკრეტული შედეგები გამოიღო. და დღეს რეალურად გადაწყვეტადი საკითხები გადაწყვეტილია და ეს რაც ეხება კონკრეტულად სავაჭრო ურთიერთობებს, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვერავინ ვერ დამარწმუნებს იმაში, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი სოფლის მეურნეობაში განსაკუთრებით ჩართული ადამიანებისთვის ეს უმნიშვნელოა.
Ki magram aia cuvânt body shiro gătșcot, iar tândi arșemizliaru ar kitxot. Ertim chiar cuvânt vița kitrom, ruset cuvânt zebergeti arac. Chage kitxot, rasta cu roilea body shiro, am cadă uchiat am putre bolter. Ertim chiar sau baria imazerom ruset cuvânt zeb, iese titliari bergeti argațni, amitom imșem tchovași tu. Rogurt galot este economica, politica, specifică nepschome, politicuri mizniti, embargos gamuat xadeps. Cuvânt economica arșamo isleba magram, cuvânt chiar kitrom, ești gomare oba. Vernar chunde, ba izerde, ba ho, ager guinis exportiru ai gut aruici mera, ca sa 80% gazdilia. Xomar, gesmit ce mihma? Alo? Xma agararis. Vai? Sam tu xarad gaitisha, davalo de biorit amit, tu shai zile baru agdges, tehnicuri problema. Sam tu xarad gaitisha, arad atalim nishnawan erti kit xam konda dar chenili, kidev, baton Alexistan, magret. Ეს კრიმინალში კაცებმა იყოჩაღეს და ქალის კლა დაწინაურდა სპორტული კომენტატორი ვინც გვამცნო იუსტიციის მინისტრმა. პრემიერი გვიმტკიცებს რომ ოჯახში ძალადობის პრევენცია შეუძლებელია. ის ბრძენი კაცი ბატონი ბიძინაკი გმოძღვრავს რომ დანაშაული მანამდე იარსებებს სანამ ადამიანის ბუნება არ შეიცვლება. რაც დავაბრალოთ ქალთა გახშირებული მკვლელობები, პატრიარქალურ ტრადიციებს, ქალების გაუნათლებლობას თუ დაუსჯელობის სინდრომს. მართლა შეუძლებელია თუ არა ოჯახში ძალადობის შეჩერება. Ამ თემაზე თეორემას მეორე ნაწილში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. დაგველოდეთ, არ გადართოთ ჩვენ სულ მალე დაუბრუნდებით.